მეგობრებო, მოგესალმებით. ბამპერი აადგინეს, როგორც ნახეთ, მახათელამ გააკეთა, აი ესე სუფთა ნამუშევარი აქვს. ბამპერიც გადარჩა, რა თქმა უნდა, როცა სწორი ხელოსნიგან იწყებთ ყველაფრის კეთებას, უკვე ბევრად მარტივდება სულ ყველაფერი, ბევრად სუფთად გამოდის, ბევრად იდეალურად გამოდის და ხარისხიანად გამოდის ეს სულ ყველაფერი რა. აი ნამუშევარსაც როგორც ხედავთ, იდეალური ნამუშევარი აქვს. მიუხედავად იმას, გინახეთ დაზიანება, რა დაზიანება ქონდა, აი ზუსტად ეს ბამპერია, აი ესე დახვეწეს გააკეთეს სულ ყველაფერი, ფორმებიც კი აი ესე გემრიელად გამოყვანილია. დანარჩენი უკვე არის დასახვეწი მალიარკის მხრიდან, მაგასაც რა თქმა უნდა დავხვეწავთ, გავაკეთებთ და საბოლოო შედეგს რა თქმა უნდა რო შევღებავთ, მაგასაც განახებთ. მუშაობის პროცესი მიმდინარეობს, ფორმები ესე გამოვიდა, დამჩა ის ქვედა მხარე დამჩა და აი ეს ზედა მხარე მუშაობაში რაც შევნიშნე, მოკლედ აი ესეთი ბზარები აქვს. აი ესეთი ბზარები აქვს, როგორც ხედავთ, აი ესეთი ბზარები აქვს, ეს ბზარები სულ უნდა გასუფთავდეს, თორე სხვანაირად არ გამოვა. მერე ეს დაჯდება, აი ეს ძველი ნაკეთებია ეტყობა ძველი. ჩვენ გავაკეთეთ ეს, ნუ დარტყმის გამო ალბათ ბამპერმა აქ რაღაც პრობლემა ფორმა მიიღო, მაგიტომაც აი ესე გაიბზარა. ნუ აკლით არ აუყრია, უბრალოდ გაიბზარა. მაგრამ შიგნითაც ვნახოთ, აი ესეთი, აი ამის გამო, აი აქედან ეტყობა კიდევაც, აი ეს ნაკეთსი, აი რის გამოც ატყდა იქ შპაკლი, და ჩატეხილია უბრალოდ გაიბზარა რა. ხო, აი ძველი ნაკეთებებია ეს, რაც ჩვენ გავაკეთეთ ფაქტიურად. აქ მოკლედ აი ესე. მოკლედ მეგობრებო, საღებავი დავასხით, დაგვრჩა ბოლო პირი. ფაქტიურად აი ეს ნახევარი შევღებეთ, როგორც ქონდა დაზიანებული ესე. იმის იქეთ დავტესტეთ ფერი და სულ ყველაფერი ტესტი გავაკეთეთ, იდეალურად ჯდება თავის ფერთან. აქ და ეს საღებავით ფაქტიურად კი არა, ბოლომდე არა ვართ გასული, აქ გვაქვს წყვეტა. და ეს იდეალურად გამოდის ეს სულ ყველაფერი ფორმები თავის ადგილას დაბრუნდა, როგორც უნდა ყოფილიყო. ყველაფერი გემრიელად გამოვიდა. აი ესე კანტის კუთხეც, აი ესე სიმგვალეც იდეალურად გამოვიდა. ნუ დავლაკავ და მერე გადავიღებ დალაკულსაც და მაგ ყველაფერსაც დაგათვალიერებინებ, განახებთ, რა თქმა უნდა. დასრულდა მეგობრებო, დავლაკეთ. ფორმებიც და კანტებიც ყველაფერი იდეალურად გამოვიდა, გამოიკვეთა როგორც უნდა ქონდეს. აი ეს ფორმაც, ეს კანტიც როგორ მოყვება ზემოდან ქვემოთ, აქ გახსოვთ მისი დაზიანება. აი ეს იდეალურად, აი ეს ბორტიც აი ესე იდეალურად თავისი მოხრებით, აი ეს გვერდითა კანტიც აი ესე გემრიელად მოყვება და ეს ზედა კანტიც ანალოგიურად მოყვება. ამით დასრულდა. რა თქმა უნდა, საღებავი აი ეს ნახევრად დაისხა, ფაქტიურად ნახევრად, დანარჩენი უკვე გადაილაკა. ფერი იდეალურადაა შეზავებული, ტესტიც ვნახეთ, მოკლედ ამით დავასრულეთ ამ სულ ყველაფერი ჩვენ ამ ბამპერზე და დღეს დავტოვებთ გაშრება და მალე უკვე, რა თქმა უნდა, გავატანთ მის კუთვნილ მფლობელს თავის ლამაზ ბამპერს. მოკლედ აი ესე მეგობრებო, მომავალ შეხვედრამდე.